ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქცეული სამი ქართული ოჯახი, რომელიც საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მხოლოდ პენსიის გადმოსასაღებად გადმოდის, ძიმე მდგომარეობაშია. Მათ ქართულ სახელმწიფოსთან მხარესთან ურთიერთობა და კომუნიკაცია ეკრძალებათ. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ პირობითმა საზღვარმა სოფელ ხურვალედზე გაიარა. საზღვრის იქით სამი კომლი მოექცა. ჩხიტაურები, ჯეირანაშვილები და მელაძეები ნათესავებთან დაკავშირებას მხოლოდ მაშინ ახერხებენ, როცა პირობითი საზღვრის გასწვრივ ოსი და რუსი მესაზღვრეები არ პატრულირებენ. გადასვლა და ძმა ქუში. ეს მეორე ისა. თუმ კაცოლები შეშები ვარ. აი. და ისინი კიდე არიან თანთოსები. ეს მეორე საგიშენია. ხურვალეთს ოკუპირებული ტერიტორიის მხრიდან სოფელი წინაგარა და ჯუკანაანთ კარი ესაზღვრება. ომის შემდეგ ეთნიკურ რუსებსა და ქართველებს შორის კონტაქტი შესუსტდა. 2008 წლიდან პირობით საზღვარს იქი დარჩენილები საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე მხოლოდ პენსიის ასაღებად გადმოდიან. ჩვენ შედასავრი გდებით ერთ მეურეში და ასედასავრი გდებით. და არ გვაძლევენ საშუალებას მაინც. ანუ მისვლა მოსვლის საშუალება მაინც არ არის. არ არის. ვიპარებით იქითაკეთა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი შოთა უტიაშვილი მოლაპარაკების მაგიდასთან ოს კოლეგებს თვეში ერთხელ სოფელ ერიგნეთში ნეიტრალურ ტერიტორიაზე ხვდება. Ამბობს, რომ სოფელ ხურვალედში ეგრეთ წოდებული საზღვრის იქით მცხოვრები ოჯახების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით დეფაქტო ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. Არის სამი სახლი დარჩენილი ხურვალედში, რომელშიც ხალხი ვერ ბრუნდება, იმიტომ რომ გადის ძალიან ახლოს ოკუპაციის ხაზზე და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მიიღოთ შეთანხმებას შემდეგ შეხვედრამდე, რომ ამ ხალხმა შეძლოს ხელშეკრულება. Analogiuri problema au sopel zardinant caris mosahleubasat. Pirobit sazvortan siakhovisa da usaptkhovis garantiebis ararsebobis gamo sopeli titkmis daitsava. Rat sheekheba khulvalets kartvelebs osepsa da rusebs shoris moligi shekhvedra 21 ivnis gaimarteba da egrezodebuli sazvris ikit mtskhovrebi mosahleubis statusits mashin gaikveva.